ის არის ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. თქვენი აქტიურობა ბევრს ახსოვს ამ პროცესებში. ერთ-ერთი პირველი ყოველდღიური გაზეთის რედაქტორიც იყავით. ამ გადასახედიდან თქვენთვის რა ემოციებს იწვევს დღევანდელი დღე და ის აღქმა, რომელიც ხელისუფლებას აქვს ამ დღის მიმართ? ხო, აი, ერთიანობას ვითხოვთ ხოლმე ხშირად ამ დღეს საზოგადოებისგან და რატომ ვერ ხერხდება ამ ერთობის მიღწევა, როგორ ფიქრობთ? მოგესალმებით. ულოცავ საქართველოს 26 მაისს. მე ვარ ადამიანი, ვისაც 26 მაისი გამორჩეულად უყვარს, ყველა დღესასწაულს შორის შეიძლება ითქვას და მიყვარს ბევრი რამის გამო. დღეს მერაბ კოსტავას დაბადების დღეც არის და ის სრულიად გამორჩეული ადამიანი გახლდათ ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში, ძალიან სერიოზული ღირებულებების მატარებელი და ყველა ის ადამიანი, ალბათ მეც და ალბათ ყველა, ვინც ეროვნულ განმათავისუფლებელ ბრძოლაში მონაწილეობდა საქართველოსთვის და გვერგო წილად ბედნიერება, რომ ჩვენ მოვესწარით საქართველოს დამოუკიდებლობის მიღწევას. თუმცაღა მთელი თაობები იბრძოდნენ ამისთვის და გენერალი კვინიტაძე იყო მთავარსარდალი და მედროშე ამ ბრძოლისა. და ჩვენ უბრალოდ დამოუკიდებლობა არ გვინდოდა საქართველოსი, ჩვენ საქართველოს დამოუკიდებლობა გვინდოდა იმისთვის, რომ საქართველოს შემდგარიყო სრულფასოვან თავისუფალ ქვეყნად, ის ყოფილიყო ღირსეული წევრი ევროპული ოჯახისა და ასეთი იყო ის იმ სამ წელიწადში, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ძვირფასია. 18-21 წლის საქართველოს კონსტიტუციაც მისაბაძია და იმ დროის კონსტიტუცია იყო, იმ დროისთვის უპროგრესულესი კონსტიტუცია. ისეთი ღირებულებები იყო შემოტანილი ამ კონსტიტუციაში, რომელიც ჯერ ევროპის ბევრ ქვეყანაშიც კი არ იყო აღიარებული, მათ შორის ქალთა უფლებები, თვითმმართველობა, რომელიც ჩვენ დღეს საერთოდ აღარ გაგვაჩნია, განადგურებული იყოს, არც კი გვესმის საერთოდ რა არის თვითმმართველობა. ვერ წარმოიდგენთ ეს მოღვაწეები, როგორ მსჯელობენ, როგორ ფიქრობენ კონსტიტუციაზე მუშაობა, როგორ მიდიოდა. ჩვენ ხო ძალიან ბევრი პროფანირებული პროცესი ვნახეთ კონსტიტუციაზე მუშაობისა და იქ ელი ქართული საზოგადოება, აი რასაც მართლა საზოგადოების წარმომადგენლობა და წევრები ქვია, ის კი არა მართველი პარტია მხოლოდ სოციალ-დემოკრატები. სოციალ-დემოკრატებმა მოიწვიეს მთელი პარტიული ელიტა და მთელი საზოგადოება ამ კონსტიტუციაზე მუშაობისთვის და მიდიოდა ფუნდამენტური მუშაობა, თუ კი ვინმე სადმე განათლება ჰქონდა მიღებული, ყველაფერი ეს იყო თავმოყრილი აქ მაშინდელ საქართველოში. 100 წლის შემდგომ მე უკვე სულ ეს განცდა მაქვს, რომ 30 წელი გავიდა, ხო, რაც ჩვენ დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ და ამ 30 წლის განმავლობაში ჩვენ სულ ვცდილობთ, რომ აი განვამტკიცოთ ჩვენი დამოუკიდებლობა და მივახციოთ რეალურად თავისუფალ ქვეყანას, რასაც ქვია სახელმწიფოს თავისი ყველა ატრიბუტიკით. მე არ ვიტყვი იმას, რომ ეხა საერთოდ ვერაფერს ვერ მივახციეთ, ეს იქნებოდა პროფანირება პროცესისა, მაგრამ ამ დაჩქარებულ დროში და მე არ ვამბობ შემთხვევით ამ ტერმინს, ის 100 წელი სხვა დრო იყო და ჩვენ პრაქტიკულად ლამისარი 100 წელი გავიარეთ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ 3-ჯერ 30 გავიარეთ, იმიტომ რომ დრო დაჩქარებულია, შესაძლებლობები ბევრია, მომენტუმი ბევრი გეძლევა, მაგრამ ჩვენ დაგვიგროვდა ძალიან დიდი უპასუხისმგებლობა ხელისუფლებებისა, რომლებიც ყოველთვის აფერხებენ ამას. ჩვენ მარტო აი დღევანდელი სხვათა შორის არის ასეთი რამ, ალბათ ჩემი თაობის ადამიანს ბევრ სჭირდა, რომ ჩვენ აი ამ რაღაცა საბჭოთა პროპაგანდის წყალობით ალბათ თავიდან ძალიან სკეპტიკურად ვიყავით განწყობილი იგივე სოციალ-დემოკრატების მიმართ და დღეს ვინც ვსწავლობთ და მე ერთი იმათაგანი ვარ, ვისაც ძალიან აინტერესებს ეს პერიოდი და ძალიან ბევრ ამას ამოუწურავია ეს ინფორმაცია და ვცდილობ, რომ წავიკითხო, გავეცნო, ვისწავლო, ჩაუღრმავდე ამ ყველაფერს, კიდევ ვიმეორებ, ეს სრულიად სხვა ღირებულებების მატარებელი რეალობა გქონდა და ჩვენ ვერ დავეციეთ ღირებულებების თვალსაზრისით ამ რეალობას, აი ამ 100 წლის მერე და პლუს 30 წელი. ღირებულებებს შორის იყო განსხვავებული აზრების მიღებაც და პატივისცემაც და დღეს მივიღეთ მოცემულობა, როდესაც გენერალის დასაფლავებაზე ორად გაყოფილი იყო საქართველოს შავი ჯიპებისა და საშვებიანების სამ მხარეს და რიგითი მოქალაქეების მეორე მხარეს, ანუ სახალხოობა ამ
ძალიან მნიშვნელოვან მოვლენას არ ქონდა, ხო? ვამბობდით ჩვენ ამ რეკლამის დროს ხალხის გარეშე. დღესასწაული შედგა ხალხის გარეშე. ამ დროს დღესასწაული ხალხის გარეშე არ არსებობს. და აი მარტო დღევანდელი დღეც რო ავიღოთ თავისი პერიპეტიებით, დაგვანახებს პრობლემები სად არის. ერთი თქვენ თქვით ახლა, რომ გენერალი კვინიტაძე, რომელიც იყო დიდი შთაგონების წყარო და არის დიდი შთაგონების წყარო საქართველოს ბედით დაინტერესებული ყველა ადამიანისთვის და ამ დროს რაღაცა მართლაც ვიპაღლუმს დაემსგავსა და აქაც როგორ დაშორებულები არიან, იცით? როდესაც 26 მაის ჩვენ დამოუკიდებლობის აქტი მივიღეთ და საქართველოს დამოუკიდებლობა გამოვაცხადეთ, მთელი ეს შემადგენლობა, ვინც დამფუძნებელ კრებაში იღებდა მონაწილეობას, გამოვიდა გარეთ, ხალხში შეერია და ეს იყო მართლაც საყოველთაო დღესასწაული. იყო ერთი ასეთი პერსონა ვლასამ გელაძე, რომელიც სირბილით, ფეხით გაიქცა მთაწმინდაზე და ილიას უნდა ვახარო ეს ამბავიო და მამა დავითის ზარებს რეკავდა, რომ მთელ თბილისს გაეგო და ილია ჭავჭავაძეს და ჩვენი წინაპრების საფლავებს ახარა, ასე ვთქვათ, საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვება და აღდგენა და დაფუძნება. და დღეს ჩვენ ჩავკეტეთ სამთავრობო შემადგენლობაში ეს დღესასწაული. სამებაში, საკათედრო ტაძარში არ შეუშვით ადამიანები, რომლებსაც უნდოდათ, რომ პატივი მიეგოთ გენერალ კვინიტაძისათვის. გამოვაცხადეთ, რომ გენერალი კვინიტაძე დავაბრუნეთ უკვე თავისუფალ საქართველოში და ახდა მისი ოცნება. მე არ ვეთანხმები ამ, ასე ვთქვათ, ფორმულირებას, იმიტომ რომ თავისუფლებისგან შორს არის საქართველო. თავისუფლებისგან საქართველო შორს არის და საქართველო არის ოკუპირებული. გენერალი კვინიტაძე კვლავ დაბრუნდა ოკუპირებულ საქართველოში და ჩვენ ის უბრალოდ ესეთი დამშვიდების საბაბი კი არ გვეძლევა, რომ ადამიანი, რომელიც ოკუპაციამ განდევნა საქართველოდან, ის დავაბრუნეთ უკვე ყველა ჭრილობა მოშუშებულ საქართველოში. ეს ასე არ არის. ის როგორც მებრძოლი სიმბოლო ისე დაბრუნდა საქართველოში და ის და მისი, ასე ვთქვათ, სული და მისი, ასე ვთქვათ, მისადმი პატივისცემა ქართველებისა და მისი შთაგონება უნდა შთააგონებდეს ზუსტად დღევანდელ საქართველოს, რომ ოკუპაცია არის ის უმთავრესი პირობა, რომელიც საქართველოს თავისუფლებას ხელს უშლის. როცა განსხვავებულად საუბრობთ, აი 100 წლის წინ როგორ იყო დამოკიდებულება ოპოზიციის მიმართ და ახლა როგორია? დიახ, მე ეს თქვი, სწორედ მაშინდელმა მართლმა პარტიამ მოიწვია არა მარტო ოპოზიციამ, მთელი საზოგადოება კონსტიტუციის მუშაობაში და მერწმუნეთ, იქ ისეთი ადამიანები მონაწილეობდნენ მაშინდელ პოლიტიკურ პროცესში. იყვნენ ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის წევრები, ფედერალისტები, საოცარი ხალხი მონაწილეობდა ამ ყველაფერში. ეს ხალხი იყვნენ მოღვაწე ადამიანები. მე უბრალოდ აი ისეთი დეგრადირება ხდება პოლიტიკური კლასისა, რომ შეგრცხვება, როდესაც ადარებ არა მარტო იმ 100 წლის წინანდელს, რომ ადარებ, რომ ადარებ თუნდაც 30 წლის წინანდელს, 20 წლის წინანდელს, უახლოეს სარწმუნოდ შედარება გაგაკეთებინათ? ერთი 3 წლის წინ თქვენ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მუშაობდით, როდესაც გიორგი მარგოლაშვილის პერიოდში 7 პრეზიდენტი იყო საქართველოში, 26 მაისს და 23-მდე ქვეყნის დელეგაცია. დღეს ვიხილეთ პოლონეთის პრეზიდენტი, მხოლოდ ეს კორონავირუსის და პანდემიის გამო ხდება, თუ ისედაც ქვეყანა არ არის სათანადოდ წარმოდგენილი, თუნდაც ჩვენი პარტნიორების გვერდით და ისინი არ ცდილობენ ჩვენი პარტნიორების გვერდით. ჩვენ ყველანი ვგრძნობთ, რომ ქვეყანა საერთაშორისო რადარებზე აღარ ხმაურობს. ბოლო ხმაური, რაც მოხდა, იყო შარლ მიშელის დოკუმენტი და ესეც იყო ოპოზიციის დამსახურებით, ხო? ოპოზიციამ მოიხმო ევროპა თავიდან და ამერიკის შეერთებული შტატები პარტნიორებად და აქტორებად საქართველოში. საქართველოს ხელისუფლებას ეს გეგმაზომიერი პოლიტიკა აქვს, რომ მათგან იყოს დამოუკიდებლად შორს. ისინი არ იყვნენ ჩართული ჩვენს ცხოვრებაში და მათი ჩართულობა ჩვენ ძალიან გვჭირდება რეალურად თავისუფალ საზოგადოებას სანამ შევქმნით. თქვენ გაიხსენეთ მარგველაშვილის პერიოდი, მე მარგველაშვილს ვახლდი, პრეზიდენტ მარგველაშვილს, როდესაც პოლონეთში იმყოფებოდა და ბატონი დუდა მართლაც ძალიან სერიოზული გულშემატკივარია საქართველოსი და ძალიან კარგია, რომ ის დღეს აქ იყო და ისიც თვალში საცემი იყო, რომ ყველაზე პრობლემურ თემებზე სწორედ ბატონი დუდა ლაპარაკობდა, საქართველოს ოკუპაციის თემაზე, საქართველოს ნატოში ინტეგრაციაზე და ევროკავშირში ინტეგრაციაზე.
სწორედ ის ლაპარაკობდა უფრო მეტს და დანარჩენები რაღაცნაირად ესე თვითკბობაში იყვნენ. ბატონი ქალბატონი პრეზიდენტი ამბობდა, რომ პარლამენტი გახდა მრავალპარტიული და თითქოს ეს რამე მიღწევა არის ან ქართული ოცნების ან ვინმესი. ეს არ არის მრავალპარტიული პარლამენტი. ეს არის კრიზისული პარლამენტი, რომელიც სწორედ ევროპის ჩარევით და ევროპის აქტიური ჩართულობით და ამერიკის შეერთებული შტატების ჩართულობით არის სწორედ იმისთვის, რომ მოხდეს საარჩევნო რეფორმა, მოხდეს სასამართლო რეფორმა და დღეს სასამართლო რეფორმაზე გვინდა საუბარი. ამბავი ხდებოდა ასევე ამის პარალელურად. მადლობა ქალბატონ ფიქრია, დაგემშვიდობები.